მოგესალმებით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმში, ჭავჭავაძის გამზირზე, სადაც რამდენიმე წუთის წინ. ალო? საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტო, რაჭარის ტელევიზიის, ჭავჭავაძეზე მოხდა რაღაც ფაქტი და მინდოდა რომ დამეზუსტებინა დეტალები რამდენ. შეგიძლიათ რომ ამ ნომერზე დამიკავშირდეთ? კარგით, კარგით, უღრმესი მადლობა. ჩვენ ახლა ვართ ბათუმში, ჭავჭავაძის გამზირზე, სადაც რამდენიმე წუთის წინ პოლიციელი დაჭრეს. ჩვენც უცნობია დეტალები თუ რატო დაჭრეს კონკრეტული პოლიციელი, თუმცა ვცდილობთ ეს დეტალები გავარკვიოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურთან, სადაც პასუხობენ, რომ თავადაც არკვევენ ამ დეტალებს და დამატებით ინფორმაციის მოწოდება ამ წუთას არ შეუძლიათ. ჩვენ ვართ ახლა ჭავჭავაძის გამზირზე, თქვენ ხედავთ, ჭავჭავაძის გამზირი გადაკეტილია, პოლიციელები მრავლად არიან აქ და ისინი თავადაც ცდილობენ ალბათ დეტალების გარკვევას. როგორც აქ შევძელი ახლა გამერკვი არის ერთი დაკავებული, თუმცა კონკრეტულად თუ რა მოხდა და რას მოჰყვა პოლიციელის დაჭრა, ჩემთვის უცნობია. როგორც გავარკვევ დეტალებს, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, თუ რა მუხლითაა საქმე აღძრული, რა თქმა უნდა შეგატყობინოთ. მანამდე ჩევით პირდაპირ ეთერში და თქვენთან ერთად ვუყურებთ თუ რა ვითარებაა ახლა ბათუმში, ჭავჭავაძის გამზირზე. ეს არის ერთ-ერთი მთავარი ქუჩა, რომელიც გადაკეტილია ახლა. თქვენც ხედავთ, მობილიზებულია რამდენიმე ეკიპაჟი საპატრულო პოლიციის, აქვე არიან სასწრაფო დახმარების ბრიგადები და უამრავი ადამიანი, თვითმხილველები, რომელთაგანაც დეტალების გარკვევა სიმართლე გითხრათ ცოტა რთული აღმოჩნდა. პოლიციელები კომუნიკაციაზე ერიდებიან, ტრადიციული პასუხი რომ უნდა მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურს, რომელიც თავის მხრივ თავადაც არ ფლობს ყველა დეტალს იმისთვის, რომ ჩვენთან, ანუ მედიასთან შემოვიდეს კომუნიკაციაში. დაახლოებით ეს ყველაფერი დაიწყო, ანუ ხალხმრავლობა ბათუმში, ჭავჭავაძის გამზირზე ჩვენ შევამჩნიეთ დაახლოებით 15 წუთის წინ. რისმერიც მოძრაობაც გადაიკეტა და აი ახლა ეს ვითარებაა ჭავჭავაძის გამზირზე. მანქანებისთვის მოძრაობა შეზღუდულია, მათ შორის გადაკეტილია ტროტუარის რაღაც ნაწილი. კიდევ ერთხელ ჩვენ ვცდილობთ გავარკვიოთ, თუ რას მოჰყვა პოლიციელის ჯანმრთელობის დაზიანება. აი ახლა აქ არის აჭარის პოლიციის უფროსი ბატონ კონსტანტინე. თავადაც ცდილობს გაერკვეს დეტალებში. ხო არ დაურეკავს ან მოუწერია რამე? არა ხო? კიდევ ერთი ეკიპაჟი მოდის პოლიციის. როგორც გითხარით, თუ რას მოხვა ეს ამბავი, ჩვენ ამ წუთას არ ვიცით და ველოდებით შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურისგან კონკრეტული ინფორმაციის მოწოდებას. როგორც ვიცით, არის ერთი დაკავებული და დაჭრილია პოლიციელი, თუმცა კონკრეტულად ფაქტები გამოყენებული იქნა ცეცხლსასროლი იარაღით, ცივი იარაღი და ასე შემდეგ, ჩვენ არ ვიცით ამ წუთას. ადგილზე არიან კრიმინალისტებიც და აი პოლიციის მანქანაში დაკავებული მოიყვანეს პოლიციის მანქანით.
როგორც ჩანს ხალხ მრავლობა არის აქ და პოლიციის უფროსმა მოუწოდა ადამიანებს რომლებიც არიღებენ საგამოძიებო საგამოძიებო ქმედებებში თუ არიღებს ვინმე მონაწილეობას მათ სთხოვა ტერიტორიის დატოვება ჩვენ რა თქმა უნდა მიმდებარე ტერიტორიაზე რჩებით სურს გავერკვეთ თუ რას მოხვა აი ეს ინციდენტი რომელთანაც ახლა გვაქვს საქმე ცოტა მოვედით უკან რა ყველა გავიდა უკან გადავდივარ საზოგადოებრივი მომწყვლის ჟურნალისტი ვარ ბოდიში გადავდივარ და გადავიდა კი ბატონო როგორც იტყვით გავიდა ყველა პოლიცია ათავისუფლებს პერიმეტრს მოქალაქეებისაგან ახლა უკვე გადაკეტილია როგორც ჭავჭავაძის გამზირზე საავტომობილო ნაწილი ასევე ორივე მხარეს ტროტუარი და მოქმედება მოძრაობა შეზღუდულია როგორც ავტომობილებისთვის ასევე ქვეითებისთვის გადი გავიდე ეგეთ იმას რა თქვი ეგეთ იმას მერკურთა და უნდა თქვა გაბჯანდი ხალხი კი მაგრამ გადავიდე ეგეთ ქუჩაზე რომ რა ბზღრა მე შევეცდები თუ სადმე თვალი მოუკარი პოლიციის უფროს ბატონ კონსტანტინეს თხოვო რამდენიმე სიტყვით გითხრას თუ რა ხდება ახლა ჭავჭავაძის გამზირზე მანამდე კი ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ არის რომ დაჭრილია ერთი პოლიციელი და დაკავებულია ეჭვმიტანილი სხეულ კვალზე შეიძლება ითქვის ხო არ დაურეკავთ. არა. ბუდიშ. შეგლე დარეკო შენ კიდე ერთხელ? დაურეკე. მიდი რა. და უთხარი რამე დეტალი ხო არ გაგირკვევიათ ბათუმის მოვლენებთან დაკავშირებით ხო და თუ გეტყვის კიო მომეწოდე ტელე. დაჭრაში ჭვიტანილი როგორც გითხარით დაკავებულია უკვე პოლიციის მოყვანილი ყავს და საექსპერტო საქმიანობას ეწევიან ეხა როგორც ხედავთ საკმაოდ რაულად არიან ექსპერტ კრიმინალისტებიც აი პირდაპირ ჩანს კადრში ახლა ექსპერტების ჯგუფი რომლებიც მობილიზებულნი არიან ჭავჭავაძის გამზირზე ასევე აქ არის მობილიზებული სასწრაფო დახმარების ეკიპაჟი და უამრავი პოლიციელი ჩვენ ვცდილობთ დეტალების გარკვევას კიდევ ერთხელ გეუბნებით და რჩებით პირდაპირ ეთერში სანამ არ მოგაჩვით რაღაც დაზუსტებულ ინფორმაციას მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით მანამდე კი ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ არის რომ დაახლოებით 20-25 წუთის წინ ჭავჭავაძის გამზირზე მოხდა ინციდენტი და იჭრა პოლიციელი რის გამოც გზა ახლა ბათუმში ჭავჭავაძის გამზირზე გადაკეტილია როგორც საავტომობილო გზა ასევე მოგვიანებით დაიკეტა ორივე ტროტუარი ქვეითებისთვის და ახლა ამ მიმართულებით მოძრაობა ავტომობილებისთვისაც და ქვეითებისთვისაც შეზღუდულია თუმცა გახსნილია პარალელურად აკრეგ წერეთლის ქუჩა
სადაც ბერიძის ქუჩიდან შეგიძლიათ შემოუაროთ, ანუ ჭავჭავაძის ქუჩას, სწორედ ბერიძის ქუჩასთანაა გადაკეტილი ჭავჭავაძის ქუჩა ზღვიდან, როდესაც მიდიხართ ეკლესიის მიმართულებით. აქ პოლიციელებთან ერთად შეკრებილნი არიან მოქალაქეებიც, რომლებიც ცდილობენ გაერკვნენ საქმის ვითარებაში, თუ რა მოხდა დაახლოებით 25 წუთის წინ, თუმცა დეტალები იმის შესახებ, თუ რა ინციდენტი ჰქონდა ადგილი, ფაქტობრივად უცნობია ყველასთვის, მათ შორის შინაგან საქმის სამინისტროს პრესსამსახურში, სადაც ქსურდა დეტალების დაზუსტება, გვიპასუხეს, რომ თავადაც არკვევენ, აზუსტებენ დეტალებს და მხოლოდ ამის შემდეგ გამოვლენ კომუნიკაციაზე მედიის წარმომადგენლებთან. თქვენ ახლა კადრში ხედავთ პოლიციის მანქანას ცოტა მოშორებით, რომელსაც სპეციალური სიმცირე აქვს ჩართული, რომელიც მოიყვანეს დაკავებული ეჭვმიტანილი პოლიციელის დაჭრაში. ეჭვმიტანილი აქ მოვიდეს. მე 597 10003 მერკურთან მოვიდეს და თუ power bank-სა ჩემს დამტენსაც გაჩითავს სადმე ტაიფსის ძალიან გამისწორდება. კიდევ ერთი ავტომობილი საექსპერტო კრიმინალისტიკური სამსახურის მოდიდა შემთხვევის ადგილზე. შეგახსენებ, დაახლოებით 9:00 საათის წინ მოხდა ინციდენტი ბათუმში ჭავჭავაძის გამზირზე. როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა, დაჭრილია პოლიციელი, ეჭვმიტანილი დაკავებულია და ხმოყვანილია შესაბამისი საექსპერტო კრიმინალისტიკური ექსპერტიზების ჩასატარებლად. აქ არის მობილიზებული საექსპერტო ბრიგადები, შეიძლება ასეც ითქვას, აქვეა სასწრაფო დახმარების ეკიპაჟი და უამრავი პოლიციელი სწორედ ბათუმში ჭავჭავაძის გამზირზე. ეს არის დაახლოებით ჭავჭავაძის და ბერიძის ქუჩების გადაკვეთა თბილისის მოედნამდე არ მისული. სწორედ ეს მონაკვეთი ახლა დაკეტილი სრულად, როგორც საავტომობილო ნაწილი, ასევე ქვეითებისთვის ტროტუარიც დაკეტილია და შეზღუდულია მათი მოძრაობა, თუმცა მეტი დეტალი იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა და რას მოხდა ინციდენტი, რომლის გამოც ახლა ეს ამბავი ხდება ბათუმში ჭავჭავაძის გამზირზე. სამინისტროს პრესსამსახური როდის გაარკვევს და დააზუსტებს დეტალებს იმისთვის, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოგეწოდოთ მომხდართან დაკავშირებით. საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის ჯგუფიც აქ არის, გარდა ჰეშტეგის ჯგუფი, სადაც ცდილობს მოიპოვოს მასალების სიუჟეტისთვის, რომელსაც იხილავთ რა თქმა უნდა ჩვენ ტელევიზიის ეთერში, თუმცა მე მანამდე დავრჩები ეთერში ფეისბუქზე, სადაც შეგიძლიათ პირველებმა მიიღოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ახლა ჭავჭავაძის გამზირზე.
სახი ხო ხარ? Crescen scor de ure, tot să nu uitării mei. სასროლი იყო თუ ცივი არაღი ეცეგდი რა ზოგადად ცივი არაღი იყო და გულმან გულტევდეს ინდეში ა როგორც ერთ-ერთი ტყილველი ამბობს დაჭრილი პოლიციელი გულმკერდის არეში დაჭრეს ცივი არაღის გამოყენებით ეს არის ბოლო ინფორმაცია რომ ის მოპოვებაც შევძელი დაახლოებით 9:30 საათის წინ მოხდა ინციდენტი როგორც გითხარით და ერთ-ერთი პოლიციელი მოქალაქემ რომელიც უკვე დაკავებულია ცივი იარაღის გამოყენებით გულკერდის არეში დაჭრა ეს არის ინფორმაცია რომელსაც ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტრო არც ადასტურებს არც უარყოფს ანუ ვერ ვახერხებთ პრეზიდენტისგან ინფორმაციის მიიღებას, თუმცა ეს არის ინფორმაცია, რომელსაც თვითმფრინავები გვაძლევენ, ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით ოფიციალური უცხება, როდის გვეტყვის ოფიციალური ინფორმაციას მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით, მაგრამ კი რა თქმა უნდა რჩებით ადგილზე პირდაპირ ეთერში, აქ ჩვენი ჯგუფის გარდა მუშაობს საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭერის ტელევიზიის გადამღები ჯგუფიც, თუმცა Facebook live-ში რა თქმა უნდა დავრჩებით სანამ რაიმე დაზუსტებული დეტალი არ გვეცოდნება იმასთან დაკავშირებით რა ინციდენტი მოხდა. როგორც უკვე გითხარით, გადაკეტილია ჭავჭავაძის გამზირი სრულად, როგორც ფეითებისთვის, ასევე საავტომობილო მოძრაობისთვის, ბათუმში ჭავჭავაძის გამზირისა და ბერიძის ქუჩის კვეთიდან თბილისის მოედნამდე შეუძლებელია გადაადგილება ფეითებისთვისაც და ავტომობილებისთვისაც. ადგილზე არიან მობილიზებული ექსპერტები, საბატონო პოლიციის თანამშრომლები, კრიმინალისტები და სასწრაფო დახმარების ეკიპაჟი, როგორც თვითმფრინავი ამბობს, მძიმე მდგომარეობა დაჭრილი პოლიციელის, თუმცა კიდევ ერთხელ გაუსვამ ხაზს, რომ ოფიციალური უწყებისგან, შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ამასთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაცია არ მიგვიღია. არა, რას მოხდა ინციდენტი, ამ დროისთვის უცნობია ჩვენთვის, მსგავსი დეტალები. ერთადერთი რაც შეგვიძლია გითხრათ, არის რომ ეჩვიტანი უკვე დაკავებულია და
მოიყვანა პოლიციის ერთ-ერთმა ეკიპაჟმა ადგილზე საექსპერტო მანქანასთან ერთად მოვიდნენ პრინციპში და შესაბამის პროცედურებს გადიან პოლიციის თანამშრომლები სწორედ ამ პროცედურებისთვის ხელის შეშლის აღსაკვეთად გადაიკეტა ჭავჭავაძის გამზირი ქვეითებისთვისაც მათ შორის მანამდე მხოლოდ გზისავალი ნაწილი იყო დაკეტილი ჩამხრივად და ნელ-ნელა მოხდა ჭავჭავაძის გამზირის სრული გადაკეტვა. დაურეკე რა კიდე. გიორგის დაურეკე რა. მოდი, მე მოკლედ ბათუმში შეიძლება სამისლოს პრეს ცენტრმა რაც გითხრა არის ეს რომ ბათუმში ჭავჭავაძის ქუჩაზე პატრულის თანამშრომელი დაჭრეს თვითმფრინავები აჭარის საზოგადოებრივ მაუწყებელთან ამბობენ რომ მამაკაცის ჭრილობა არა გუმკერდის არამედ კისრის არეში ჰქონდა მოქალაქეებმა სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოიძახეს თუმცა როგორც გითხრეს მედიკოსების მისხმობდა დაჭრილი სამისლოს დაწესებულებაში სხვა ავტომობილი გადაიყვანეს ამ წუთებში კი ადგილზე მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები ესა რაც ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებლებს აჭარის ტელევიზიამ ამ წუთში შეგვიძლია დადასტურებულად გითხრათ სხვა ინფორმაცია კი არის ინფორმაცია რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ველოდებით რომ დაადასტუროს რაც ზუსტად ვიცით არის ეს რომ პოლიციელი დაჭრეს ცივი იარაღის გამოყენებით თუ ცეცხლსასროლი იარაღი თქო თვითმფრინავების ჩვენებიდან ვიცით რომ ცივი იარაღის გამოყენებით ყელის არეში და რაც მე შემიძლია დაგიდასტუროთ პოლიციის ეკიპაჟმა აქ მოიყვანა დაკავებული ეჭვმიტანილი ანუ ცხელყვალზე დაკავებულია პირი რომელზეც არსებობს გონივლი ეჭვი რომ სწორედ მან ჩაიდინა ეს დანაშაული სხვა ინფორმაციას ამ წუთას ჩვენ ესე ოფიციალურად დადასტურებულად არ ვფლობთ გადაკეტილია ჭავჭავაძის გამზირი როგორც ავტომობილებისთვის ასევე ქვეითებისთვის ლევანი შეგვიგებდა მიეცა ახლა აგერა ალო, აგერა ამ კაცის უკანდა. ლევან. ბიჭო, power bank-ი ან type-ს გამტენი ხო არა? არა, ხო? გამტენი? ხა. გამტენი გა? იმაში მაგ, ადგილში თუ მინდა გავიქცევი და მოვიდე. სახში ადი იმასე ჩემ. სახში. power bank-ი მინდა რა. Oh,
აი გამზადე მაშინ ლაივი და აქ დავემშვიდობები და მანდ გადმოვალ არი და ტენილი საკმარისად 58 ტექნიკური ხარვეზების გამო არ ვიყავით მზად ჩვენ ამ ლაივისთვის ტელეფონი რომელსაც ეხა ლაივში ჩდება თუმცა ამავე გვერდზე ჰეშტეგის გვერდზე ამ ლაივის დასრულებიდან დაახლოებით 2 წუთში შემოვალთ ახალ ლაივზე და გავაგრძელებთ მუშაობას ჭავჭავაძის გამზირზე მანამ სანამ რაღაც დამატებით დეტალებს არ გავარკვევთ ასე რომ ბოდიშს გიხდით რომ გიწევთ ლაივის გამოცვლა ბათუმში ჭავჭავაძის გამზირზე პოლიციელი დაჭრეს პირდაპირ ეთერი გაგრძელდება დაახლოებით 2 წუთში ბოდიშს იხდით ტექნიკური ხარვეზისთვის